Vogë sa më bitë, me go përgu, të jam ndërë po sistematika, aris, ise dhe ise, sa interes projekte, sa interes projekte bë, aris, që një arsi, që jemi martu leba, në pina përis proporcijur, aris, ima së të në Romë, kodë sa interes projekte s'ki dhe pëkhes, aris, aris, ka më të rrugë që me të fis, amas që jemi prisë shikar, ka u bjo, të arsë nga u bëllë, të finitur, profesionalizim, amas që ka mojë këtë i baro, ima që ka mojë këtë i baro, profesor atro, sta ndatulli, sta ndatulli, mi martu leba, ise dhe të uhat aris, sa kartologi, da mi të metes, po sa kartologi, garë, të sak maris at aris, ამიტომ სერიოზული მიმართულება არის ის, რასაც ქვია ამასობაში, აი ესეთი გამოწვევა რომ ადამიანი გააზრებულო თუნა ხდებოდეს უმრავლესად გააზრებული მიმართულება უნდა გვეჭიროს საწყისი ეტაპიდანვე ამას თუ წარმოვიდგენთ და ამასობაში ან ვერ გავახორციელებთ ეგრეთ წოდებულ მინი პროექტს გააზრებულად შესაბამის შედეგს რასაც ქვია იდეალური მიმართულება ანუ და იდეალური მიმართულებით იდეალური მიმართულება პოსტურა ჩვენი მამოძრავებელი ზალა არის სწორედ თერაპია გამოგვივა. აი შენი პროექტია ამას ხილავთ. უშაბათიდან პრინციპში უკვე ვიცხებთ ამ არსებულ ეგეწოდებულ საინტერესო პროექტს, ეგეწოდებულ არა საინტერესო პროექტს, სადაც არის მიმართება, ასე ვთქვათ არა დავარქვევდი ამას მიმართულება მოაქციოთ ერთ სივრცეში კომბინირებული სისტემა ხშირად ხარო ხოლმე ამ ტერმინოლოგიას. აქ ერთადერთი კომბინირებული სისტემა არ იქნება შეწყვილი, მაგრამ ამასაც ვიმედოვნებ არა დარწმუნებული ვარ რომ დამკვეთი ამასაც დააპირებს და მოინდომებს და ეგრეთ წოდებული ერთადერთი ჩანაცვლება ამას მზის ენერგიის გამოყენება, მზის ენერგიის ასე ვთქვათ გამოყენება თანამედროვე სისტემებში ეს ყოველთვის აქტუალური არის. არსებული პროექტი საინტერესო იმით არის, რომ ფაქტიურად არის დაკნობილი საცხოვრებელი ფართი არის, მაგრამ საცხოვრებელი ფართის გარდასახვა მოხდება, ასე ვთქვათ გარდაქმნა, გარდასახვა სასტუმრო კომპლექსსაც, ანუ შეგვიძლია ჩავთვალოთ სასტუმრო კომპლექსსაც, ასე იქნება განცალკებული არეალი, ანუ განცალკებული სივრცეები. განცალკებული სივრცეების არსი და მიმართულებას ისა იმტომა საინტერესო არსებული პროექტიდან, იმიტომ რომ ეს სივრცეების ტემპერატურის მართვა იქნება ინდივიდუალური. ანუ ერთ სივრცეში ერთი მაცხოვრებელია, მეორე სივრცეში მეორე მაცხოვრებელია, ხო? ანუ ფიზიკურად გამოდის ეს მიმართულება, რომ წინ გვესახება ინდივიდუალიზმი იმაში არის, პრინციპში რომ სასტუმრო კომპლექსი შეგვიძლია შევადაროთ, იმიტომ რომ ყველა სექტორს ექნება ინდივიდუალური ტემპერატურის მართვა. ამასობაში გათბობის სისტემაში იქნება ინტეგრირებული ერთი კვაპი, ისიც წარმოიდგინე მეგობრო, ჩვენ მიმართულება ყოველთვის არის, ჩვენ მიმართულება უშუალოდ დამოკიდებული არის იმაში, რომ სისტემა შეიქმნას, ანუ ასეთი დევიზით იქნებოდა, ასეთი დევიზი მაგ მე ყოველთვის მამოძრავებელ ძალად, რომ გამოიყენო სისტემაში ის, რაც არის აუცილებელი. ეს არის აუცილებელი მიმართულება პროფესიონალიზმის და არა ისე, რომ ერთი კვაპი მუშაობდეს სისტემაზე, მეორე კვაპი მუშაობდეს დაუშვათ ხელისწყის გაცხელებაზე, ეგრეთ წოდებული ბოილერზე. კი ბატონო, ეს გასაგებია მიმართულება, ხა მეტყვით იმაში, რომ კი ბატონო, უფრო დასრულია, ასე ვთქვათ, პრინციპში დამკვეთ, იმიტომ რომ ერთი კვაპი უშუალოდ მუშაობს სისტემაზე, მეორე კვაპი მუშაობს მეორე ცხელისწყლის მომზადებაზე, მესამე კვაპი მუშაობს პირველ სართულზე, მეოთხე კვაპი მუშაობს მეხუთე სართულზე და ასე შემდეგ, ხო ბჭყალებში. ეს მიმართულება არ უნდა ქონდეს, იმიტომ რომ კი ბატონო, ერთადერთი იქნებოდა, რასაც დავამატებდი მე ამას, რომ იქნებოდა დაცვითი, ანუ ან ალტერნატივა ყოველთვის უნდა მოვიტოვოთ, მე თუმცა ის არის სასტუმრო კომპლექსი და ახლამდის მივალთ. რო იქნება ჩანაცვლებული არა დაემატება არსებულ სისტემას ელექტროკვაბი. ელექტროკვაბის შემთხვევაში ეს უკვე 100%-იანი გამართლებული ალტერნატივა იქნება, რომ გაზის წასვლის შემთხვევაში ადამიანი დაცული იქნება იმ მინიმალიზმზე, რომ დაუშვათ ზამთრის პერიოდში წავიდა დაუშვათ გაზი, ხო, ყველაფერი ხდება, ორეული სიტუაციაა, არ არის გამორიცხული, ყველაფერი ხდება თანამედროვე ცხობაში, მაგრამ ადამიანი უკვე დაცული არის, ფარს ინტენსივ ასე ვთქვათ, პაროთალ პროპორციულად, ანუ წავიდა გაზი, გაუგზდება ინერციულად გათბობის სისტემა შენარჩუნება საცხოვრებელი ფართის და შესაბამისად. ცხელისწყლის მომზადებას ახლა ბოილერის შემთხვევაში შეიძლება ამის მიღებას, რომ დაუშვათ ადამიანი დაცული არის იმ შემთხვევაში, რომ წავიდა, ხო, გაზი და ამასობაში ცხელისწყალი გვაქვს, იმიტომ რომ აგრძელებს სისტემურად მონაწილეობას იღებს უკვე ელექტროკვაბი. ელექტროკვაბის შემთხვევაში კი ბატონო, არ გვეყოფა ის რესურსი იმისთვის, რომ გათბობის სისტემას მოამარაგოთ და ცხელისწყალიც მიიღოთ, მაგრამ პრინციპში ანუ დაცული მაინც გვექნება ის პირობები და ის აუცილებელი მოთხოვნილება, რომ გვექნება ალტერნატიული ენერგიის გამოყენება გათბობის სისტემისთვის, იმიტომ რომ როცა რაღაც აუარული სიტუაცია, ადამიანს უკვე უნდა გაინტერესებს მიმართულება მოკონე დაჭერილი აუცილებლობა. ამ შემთხვევაში და მითუმეტეს თუ არის ზამთრის პერიოდი, წავიდა ხა ყველაფერი დაშალდა, კიდევ მიმეორებ, ხო, მოხდა რაღაცა ქსელში აუარული სიტუაცია შეიქმნა, რომ დაცული არის ადამიანი,
მიეწოდებულ მასშტაბებს მიეწოდა სისაუცილებელი კომფორტი, რასაც ჰქვია გათბობა. ცხელისქის სისესურსე ამასობაში 200 ლიტრის გამოყენება, თქვენ წარმოიდგინეთ უკვე გაზაებული სტანდარტებით ამასაც შევეხები, მაგრამ აგვიქნება უკვე გაზაებული წყლის რესურსი 300-350-400 ლიტრამდე წარმოიდგინეთ ახლა. გასაცავ შემთხვევაში ინერციულად ამ 400 ლიტრის გამოყენებას პრობლემას არ შექმნის. ეხლა მიყვეთ თარმინდორულად, რატომ არის არსებული პროექტი ჩვენთვის საინტერესო. ჯერემი თომ არის რომელიც გასაზრო მე და გამარტე პრინციპში არის მთლიანი სისტემა აწყობილი, სადაც 250-260 კვადრატი არის ფართი. სადაც იქნება გამიჯნული პირველი სართული, მეორე სართული, პირველი სართული იქნება გამიჯნული სექტორებად, 4 სექტორი იქნება, ანუ 4 სექტორი იქნება ტემპერატურის ინდივიდუალურ მართვის რეჟიმით. ბოილერი, ანუ სისტემურად გვექნება ნიკვაბი, კვაბი 28 კილოვატიანი, 28 კილოვატიანი კიდევ ერთი მიულოფ, რაც არის არსებული ფარჩე. ამის გამოყენება ჩვენს შეძლოთ ისე, რომ ჩანაცვლებას და დამატებას არაფრის არ დაჭირდება. იმიტომ რომ ას არსებული სახლის არსებული ფარჩის დანაკარგები შეესაბამება არსებულ მოთხოვნილების ნორმებს, ამიტომ არსებული სისტემისთვის ზედმეტი არის. უბრალოდ ფიზიკა არის ცვლილება და მიმართულებას ფიზიკას და ფიზიკის და შესაბამისად, ფიზიკის კანონების შესაბამისად და დაყმობლად უნდა ქონდეს მოქცეული საერთო ჩარჩოში. თარმინდორულად მიყვეთ, ესე იგი, სისტემურად გვექნება ქვაბი 28 კილოვატიანი, ბოილერი 200 ლიტრიანი, იმიტომ რომ ცხელი წყლის მოხმარების რესურსი დეფიციტის გარეშე უნდა იყოს, იმიტომ რომ ადამიანები ხო უბრალოდ ფაქტორია ხო ადამიანს ახლა ზოგს ასე ვთქვათ პრინციპში რატომაც არა სიამოვნების მისაღებად ჭირდება საერთოდ ნორმა არის აუშვათ 12-13 ლიტრა წუთის ამ ფარგლებში 12-13 ლიტრის ფარგლებში სანიტარული წყლის მოხმარების სიტუაციას უგანვიხილავ სადაც 50-60 ლიტრა ახლა დასაბანად ადამიანს პრინციპში მითუმეტეს გაზავებული წყლის რესურსი საკმარისი უნდა იყოს. აი ამ შემთხვევაში არის აუცილებელი ბოილერის გამოყენება, ბოილერი ასე ვთქვათ ცელის მომზადებისთვის ინტეგრირება სისტემაში. სისტემურად გვექნება გამიჯნული, თვითონ სისტემა იქნება აწყობილი, ეწოდებული პირველადი მეორადი წრე, რადგანაც სისტემაში გვექნება, ხედავთ ხო, ანუ პირველი კონტურის ეწოდებული საცირკულაციო ნასოსი, ეს უშუალოდ ისაც მოყვება ქვაბის კომპლექტაციაში, ანუ ერთი ნასოსი, პირველი კონტურის მეორე ნასოსი, მესამე ნასოსი იქნება, ანუ პირველი სართულის მეორე სართულის არო 3 პლუს ბოილერის კონტურის 4 ნასოსი, რეციკულაცია სისტემურად აღარეთულება რეციკულაციის ნასოსი უკვე არის მითუმეტეს მიმართებაში ცხელი წყლის მომზადებაში. ამიტომაც არის ის ციკულაციის არა რეციკულაციის ჰიდრავლიკური სისტემური გაყოფა აუცილებელია და მითუმეტეს როცა გვაქვს ის შემთხვევა რომ სექტორები უნდა გაიმიჯნოს, ეს არის ყველაზე იდეალური მიმართულება პირველადი მეორადი წრე, რადგანაც პირველადი მეორადი წრეში იდეალურად ხდება ეწოდებული ჰიდრავლიკური ბალანსის შენარჩუნება და ამასობაში იმ ხარჯის გათანაბრებლობა, რაც არსებული ნასოსებს არსებული ხარჯის დამიხედვით, არსებული ფართის დამიხედვით და შეჩეული ნასოსების წარმადობის დამიხედვით იქნება ინტეგრირებული. აი საოცრებელია, იმიტომ რომ წარმადობაზე არის დამოკიდებული ბერჯოქონია კიდე კომუნიკაცია იმაში, რომ დავაყოფნა რომ რა დიამეტრს უნდა ექვემდებარებოდეს პირველადი წრე. თქვენ წარმოიდგინეთ მოთხოვნილების დამიხედვით, თქვენ წარმოიდგინეთ რა პასუხი იქნება მოთხოვნილების დამიხედვით, იმიტომ რომ ჩუ არის პრინციპში და ადამიანი ჯერ ესეთი იყენეს 28 კილოვატიანის შემთხვევაში გამოსულები არის ეგეწოდებული 3/4, ანუ ხო 25 მმ გამოსულებში 25 მმ-დან გადასვლა ზოგი უხეშ ჩატაკეთეს პრინციპში 50-იანი და 40, ნუ ფაქტიურად პრინციპში ის არსი არაფერში არა და ფაქტიურად მისი გამოყენების ის შესაძლებლობის არის შეზღუდული, რადგანაც გაზრდილი დიამეტრით არაფერს არ ვიგებთ, მოცულობას ვერანაირად ვერ მოვიგებთ, რადგანაც ვერ სავიწყდება პრინციპში არსებული იმ კონტურის მოცულობითი და ხარჯის შესაბამისობა არის ეგეწოდებულ საცირკულაციო ტუმბოს და საცირკულაციო ტუმბოს წარმადობა 28 გამარტე მე ამასინებზე ქონდამე პოსი 28 კილოვატიანამდე წარა 32 კილოვატამდე მაქსიმუმ რაც შეგვიძლია პრინციპში გავატაროთ ეგეწოდებულ ტუმბოსში კონტურში ხო პირველად წრეში ეს იქნება 1.5-2 კუბი აი მასე არის დამოკიდებული და არა მოცულობით რა დიამეტრის მილში გავატარეთ 25-იან 32 ამ შემთხვევაში 32-იან დიამეტრის შემთხვევაში კუბ-ნახევარი და მაქსიმალური რაც შეგვიძლია გამოვარდოთ არსებულ საცირკულაციო ტუმბოს 2.5 კუბი შემთხვევაში ის ჩვეულებრივ რაც გამოდის ფიზიკა არის რომ მეგობრებო ამიტომ ფიზიკურად აქ 32-იანი ზემო დიამეტრის გამოყენება შეუსაბამობა ჩვენთვის როგორც პროფესიონალებისთვის მაგრამ დამკვეთვისთვის ამაზობაში დამატებითი ხარჯი ამიტომ აქსიომები არის რომ დიამეტრების შეცვლა რაღაცა თვითნებურად რომ ვითომ მე ასე ფიქრობ ეს გამორიცხული არ უნდა იყოს ასეთი მიმართულება ეს უნდა იყოს ყოველთვის მიმართებაში მიმართულება საერთოდ სისტემური გათბობის სისტემური და სისტემების აწყობის საერთოდ და გააზრების მიმართულება უნდა იყოს იმაში რაც არის საჭირო და რა მე რას ფიქრობ თუ ადამიანს ამის გამოთვლა და ამის არსი დაუშვა პრინციპში არსიც არა და ამის გამოთვლა უჭირს უნდა დაანებოთ თავი მეგობრებო და არ უნდა აზაროთ დამკვეთებით ეს ასე თქვა ცოტა აუხვიეთ
ასე პრაპრიზებში თემატიკას მიიღეთ ახლა თანამედროულად, ანუ პირველად იწრეს ეს აუცილებლად, არის აუცილებელი, იმიტომ რომ გიდარულულად სისტემა უკვე გაიყოფა და იდეალურად დაბალანსირდება საერთო სათითაოდ ყველანაირსის ხარჯი. მაგრამ რა ხდება ახლა დაუშვათ არა წარმოიდგინოთ პირველ კონტურში, ანუ პირველ წრეში არის პირველი წრე არის აღვაიწყება, ხო, პირველი მეორე წრე, იმიტომ ქვია რომ ეს ეს არის პირველი წრე, სადაც თომცოლი მუდმივად მოძრაობს და აქედან ხდება გარტმევა ხარჯის და მიხედვით მეტი არაფერი არ იცვლება, იმიტომ რომ ეს ორი კუბი მუდმივ მოძრაობაშია, მაგრამ შესაბამისად არსებული კონტურის ან ასოსი, არსებული კონტურის ან ასოსთან, აი პირველი სართულის საციკულაციო ტუმბო, მეორე სართულის საციკულაციო ასოსთან კონფლიქტში არ იქნება, იმიტომ რომ არსებული ასოსი იმ ხარს იღებს, რაც მისთვის არის საჭირო ამ მომენტისთვის. მეორე ასოსი ამ წრეშივე აიღებს იმ ხარს, რაც არის მისთვის საჭირო, მაგრამ ამ ასომაში რო იყოს გადამეტებული, ეს იმას არნიშნავს, რომ არსებულ კონტურში უნდა იყოს ზუსტად ის მოცულობითი პრინციპი, რაც გამარტო. მე ორი კუბი შემთხვევაში არსებულ პირველ კონტურს უნდა ჭირდებოდეს არ უნდა აღემატებოდეს ის ორ კუბს ინდივიდუალურად, თუ არის პრინციპში ის მიღებული, რომ კუბნახევარი, კუბი, ხო, ერთი კუბი უნდა ჭირდებოდეს არსებულ პირველ კონტურს, მეორე კონტურსაც არსებული უნდა ჭირდებოდეს ერთი კუბი ხარჯი, იმიტომ რომ ფიზიკა არის რომ, იმიტომ რომ შესაბამისად იმ სისტემას თავისი მოთხოვნილება აქვს, ისიც ინდივიდუალიზმია, ხო, ერთ და იგივე პრინციპში სისტემები არ არსებობს. პირველ კონტურში არის ერთი მიმართულება, მეორე კონტურში არის მეორე მიმართულება, ხარჯი არის სხვა, ხარჯი არის სხვა. ხდება ძალიან შვედათ მისი, რომ ხარჯი იყოს ფიქსირებადი ერთ და იგივე, ანუ დაუშვათ 4, 5, 6 და ასე შემდეგ პრინციპზე, 7 რადიატორი 1 კილოვატიანი, 7 რადიატორი მეორე კონტურში იყოს, ეს იდეალური რა თქმა უნდა პრინციპში და თანაბარი ხარჯი იქნება ასებულ საციკულაციო ასოსებს. მაგრამ ამასობაში ორ კუბს ზუსტად ამ მომუძავე ეგრეთწოდებულ კონტურში პირველში არ უნდა აღემატებოდეს არსებული ასოსების ხარჯი ამ ორ კუბს. აქ ფიზიკა არ იცვლება. ამიტომაც არის პრინციპში ის სხვადასხვა მიმართულება არის, ზოს არის გიდარულულად გაყოფა ეგრეთწოდებული გიდრო გამანაწილებელი შემთხვევაში იქ სხვანაირი ფორმულებია და სხვანაირი გამოყენება, იქ უნდა იყოს საერთო ხარჯი პრინციპში ბალანსში პირველად კონტურთან. აქ ხდება ის პრინციპში, რომ ეს კონტურში პრინციპში პასანად არის მოძრავი და ფიქსირებადი არის კიდე ერთჯერ გამარტა ორი კუბი, ამასობაში პირველად მეორე წრეს ზუსტად პრინციპში ის ხარჯი უნდა იყოს გათანაბრები ბალანსში უნდა იყოს. ამის თუ არსებულ სისტემას დავუშვათ პრინციპში ჭირდება 3 კუბი, მაგრამ ამასობაში აქ პირველად წრეში გვაქვს გამოყენების რესურსი კუბნახევარი, რა თქმა უნდა იქნება დეფიციტში, იმიტომ რომ პირველ კონტურში ჭირდება 3 კუბი, ამასობაში სადღაც 1 კუბნახევარი დაჭირდება მეორე კონტურს, ხო? უკვე აღემატება 2-ჯერ, 2.5-ჯერ. ამიტომ შესაბამისად აქ ინერგიას და რესურსს აღარ მივიღებთ ხარს, რომ გავათანაბროთ არსებულ და არსებული კონტურები ერთი გავხადოთ პირველი პროპორციულები ერთი და მეორე შესაბამისად ამასობაში მივცეთ ის საშუალო პირველ კონტურმა ის ზღვარი ის ნიშნული აინაზღვაროზე შესაბამისად მეორე კონტურმაც. რაც შეეხება ცხელი წყლის მომზადების კონტურს, ეს გავიწყდება და ყოველთვის არის პირველად მეორე წრეს შემთხვევაში და რა მარტო ამას ნიშნობა არის ყველაზე ცხელი, ანუ ყველაზე ცხელი მოხმარებითი, იმიტომ რომ 70 გრადუსი არსებულ კონტურში ყოველთვის უნდა იყოს ეროზოდებული თვომატარებელი, რადგან 70 გრადუსი ჩვენ მივიღეთ ბოილერში და მითუმეტეს გამარტემ, ხო, რომ სასტუმრო კომპლექსის შემთხვევაში უნდა იყოს ყოველთვის მზად გაზავებული 55-60 გრადუსიანი წყალი, 220-იანი შემთხვევაში გაზავებული ჩვენ გვექნება უკვე 650-700 ლიტრა წარმოიდგინეთ. ეს იმ შემთხვევაში 700 ლიტრიანი პიური საათის შემთხვევაში, მეორე საათის შემთხვევაში ხარჯის და შესაბამისად, ანუ შევიდა ადამიანი 2 ცენტრში, შევიდა მეორე საათზე ადამიანი 2 ცენტრში, ხო, ხდება ეს სიტუაცია, 2 ცენტრი ეწოდებული ხარჯები გვაქვს 24 ლიტრა პიური საათზე, 24 ლიტრა მეორე საათზე. შესაბამისობაში იქნება ყოველთვის ანუ არსებული ხარჯი იქნება გათანაბრებული და ბალანსში, რადგანაც როცა ჩაერთობა სისტემა გვექნება აწყობილი ისე როცა ჩაერთობა ამას ქვია ეგეწოდებული პრიორიტეტი ცხელწყლის მომზადება ბოილერში, მაგითომაც ჭირდება ბოილერს ქვაბს იყოს დამონტაჟებული ამასობაში ორ კონტროლიანი ქვაბია, ნუ ადამიანს დახვდა ჩვენ არა დახვდა ადამიანს რა დამკვეთს აქვს პრინციპში 28 კილოვატიანი და რატომაც არა შეგვიძლია ამის გამოყენება, მაგრამ უნდა მართოთ, ხო, და ორ კონტროლიანი შემთხვევაში მითუმეტეს ჩვენ ვაყენებთ უკვე მაქსიმალურ 70-75 გრადუსზე პირველ წრეში ყოველთვის იტრიალებს ეს არსებული ნიშნული, რასაც მიუთითებ ჩვენ, მაგრამ ამის პლუსი გვექნება ის, რომ არსებული ტემპერატურის გადაცით ჩვენ გამოვიყენებთ იმას, რომ ბოილერს უცებ გავაცხელებთ. ამასაც დაუბრუნდება მე პრინციპში და ყოველთვის არის რომ შეკითხების ის რამე ხარში ამას ენერგიას იყო პოსტი დადებული, რამე ხარში გააცხელებს დაუშვათ არა არსებული მოცულობის ბოილერს და არსებული სიმძლავრის ქვაბი. ეს არის რომ მეგობრებო ფიზიკა არის რომ არასოდეს არის რომ ყოველთვის მაქვს ეს ტერმინოლოგიაში და ჯერობას და ასე ვთქვათ ვარაუდებს სამირო დავანებოთ, უბრალოდ ფიზიკა უბრალოდ უნდა დაემახსოვროთ ფორმულა, უბრალოდ ფორმულა არის ტ. ტ არის ეგეწოდებული დრო, იმ დროის შუალედში, რა დროის შუალედში არსებული სიმძლავრის ქვაბი გავიცხელებს ბოილერს. როცა რაღაცა ნიშნულს მიიღებთ მისი შენა გავავლოთ ეგეწოდებული უკვე გვაქვს ნიშნული და რიცხველი, რიცხველში
მრიცხვებში რა გვექნება? მრიცხვებში გვექნება პრინციპში ის რაც იქნება შესაბამისობაში ის ასას ვითვლით ჩვენ დრო თუ გჭირდება ესე იგი მრიცხვებში გვექნება ყოველთვის მოცულობა არსებული რეზერვუარი ესე კილოგრამებში გამარულებული ეგეც წოდებული 1.163 ეს არის გადაყვანის ეგეც წოდებული კოეფიციენტების ვატების ხო მეგაკალორიებში არა კალორიების მეგაკალორიებში და გამარულებული ეგეც წოდებული დელტა ტ არსებული ჩანს ხო მეგობრებო ერთი წუთით უკაცრავად კი ბატონო ყველაფერი ჩანს იდეალურად ვაგრძელებთ ისე დელტა ტ ნიშნავს ეს პრინციპში რაც ტემპერატურა შედის შესასვლელში ანუ მიღების ტემპერატურა ეხლა ცივიწყლის მიღების ტემპერატურა არის სტანდარტული ხოლმე ყოველთვის გამოითვლება 5-10 გრადუსი ორს ვიყენებთ დაბალ ნიშნულს ეხლა 5 გრადუსი მიღებული არის პრინციპში მაგრამ სტანდარტურადაც ქალაქის წყალი არის ყოველს არის სტანდარტურად პრინციპში ყოველს არა უმეტეს შემთხვევაში 10 გრადუსი დელტა ნიშნავს სხვაობა ანუ 10 გრადუსი და იმ ტემპერატურის ნიშნულს რაც გვექნება უკვე ბოილერიდან გამომავალზე გამომავალზე სტანდარტურად პრინციპში ჩვენ გვჭირდება 50-59 გრადუსი ავიღოთ 40-50 გრადუსი ანუ ეს დელტა შესაბამისად გვექნება რამდენი ხო ფიზიკურად შეიძლება 40 გრადუსი 50-ს გამოვაკელით 10 დავშავ 40 გრადუსი 40 გრადუსამდე ეს არის პრინციპში უკვე დელტა ტ ნიშნულში მრიცხვებში უკვე ნიშნული უკვე მივიღეთ ნიშნულში გვექნება არსებული მიმართულება დამოკიდებულია პროპორციული არის უკვე მოცულობა უკვე ვიცით ხო m კილოგრამებში რა თქმა უნდა არსებული ნიშნული მრიცხვების პინარი პროპორციული არის კილოვატებში ან რა სიმძლავრისაც იქნება თვაბი ეს უბრალო ფიზიკაა ხო არაფერი არ იცვლება შესაბამისად უფრო მეტი უფრო ნაკლები დრო დაჭირდება ხანძრება და გამარულებული 0.98 ესეც უკვე არის საერთო მიღებული კოეფიციენტი 0.98 ნიშნული საღაცეს ვარაუდით პრინციპში ყველაფერი რო ჩავსვათ m ან 200 კილოგრამი 1.63-ზე დელტა ტ უკვე 40 გრადუსი p 28 კილოვატი ამასობაში ეს იქნება 28 ვატებში რა გადავიღოთ იმიტომ რომ გადაყვანის კალორიების მეგაკალორიებში გამოთვლებში არის ყოველთვის მიღებული ვატებში 28000 28000 უკვე იქნება ვატი ხო 28000 ვატი გამარულებული 0.98-ზე სადაც პრინციპში სავარაუდოდ გვექნება ნიშნული 0.3 გადაყვანაში ხო 0.3 გადავიყვანოთ ეს უკვე 0.3 საათი, ანუ გადავიყვანოთ წუთებში, სადაც 20-25 წუთი. წარმოიდგინეთ, ხო? ანუ გახარჯვის პერიოდში არსებული მოცულობითი ბოილერი, ამასობაში ყოველთვის განსაზღვრა მე რომ დიდი მოცულობის ბოილერებთან პრინციპში ბოილერის მოთხოვნილება არის ძალიან ძალიან იშვიათობა გარშნა რა დათვითული იქნება სისტემა მაგრამ წარმოიდგინეთ 200 მეტრის შემთხვევაში ანუ 20-25 წუთი გაცხელების ეს არის 0-დან დაგამოსხმება მეგობრებო წარმოიდგინეთ ანუ გახარჯვა მიმდინარეობს ეს სისტემაში ეს სექტორში და მეორე სექტორში მაგრამ ამასობაში რესურს მივიღეთ რაღაც გასავლელი როგორც გასავლელი 650 700 ლიტრი წარმოიდგინეთ 1 საათის განმავლობაში და 20-25 წუთში ეს ნიშნავს იმას რომ მთლიანად არის გაცხელებული შესული 200 ლიტრა გაზავ გაზავების გარეშე არის ცივი წყალი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ სტარტიდან 20-25 წუთი რომ მივიღოთ შესაბამისი წყლის ტემპერატურა. ამიტომ გახარჯვაში მით უმეტეს გვექნება ეს კოეფიციენტი შენარჩუნებული და აღემატება ამიტომაც არის ყოველ საათს მითითებული ბოილერებს, რომ პირველი საათის შემთხვევაში გაცემა აქვს ტემპერატურის მაჩვენებლის დელტა თუ გაქვს 40 გრადუსი, ანუ შენსრული 10 გრადუსი, გამოსვლელი 50-55 გრადუსი, 1 საათის განმავლობაში მივიღებთ 200 ლიტრიდან წარმოიდგინეთ 650-700 ლიტრა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი შევიდა და ფაქტიურად ბჭყალებს შეგვიძლია ვთქვა, რომ დაეძინოთ უშის ქვეშ, ანუ დაეძინა ხო სიამოვნებას იღეს, ასეთი მოყოლებების არიან. 650 და 700 ლიტრის გახარჯვა, ძალიან ის თქო, პრინციპში ბჭყალებში ძალიან რაღაც შეუძლებელი მომენტი იქნება, ხო? ამიტომ შესაბამისად ამ არეალისთვის და სიცივისთვის არის მიღებული იდეალური სტანდარტი 200 ლიტრა. მეტი არ საჭიროებს სისტემა და იმიტომ გავყვეთ ახლა თამინდაულად პირველი რატომ არის საერთოდ პრინციპში მივახლოვით ახლა ნელა იმ საინტერესო პრინციპებს რა ნერისისას მე მომეწონა და ეს გამოწვევა სამასობაში პრინციპში გამომგავდები როგორც ყოველთვის მაგრამ ინტეგრირება ანუ ფიქრი მე ყოველ საჭირო არის და მიმართულება თუ არ დავიჭირეთ დაფაზე დაფიდან იწყება ყველაფერი საწესი მომენტი კიდევ ერთხელ უნდა გავმეორდე და დაფიდან გადადის უკვე ის რაც უკვე უნდა ჩაბარდეს დამკვეს შესაბამისი ის არის საბოლოო ნიშნული ხო საბოლოო ნიშნული ჩვენთვის კიდე არის შესაბამისი იდეალური ის შედეგი, რასაც ქვია იდეალიზმი, სწორად ვერ ვარსებობთ. აი, პირველად წრეში ტემპერატურა გრადაცია განსაზღვრა მე ხო, ანუ არსებულ კონტურში, ანუ კონტური ქვია
ეს პირველი სართული, ეს მეორე სართული, ან საერთ პრინციპში სისტემა, არსებული სისტემა იქნება სამკონტროლიანი, ეს ასე ნიშნავს, ანუ პირველად იწრეს არის უნივერსალური, პირველად შენ არ ვიხებით, სისტემა კონტროლების თვლა, მოხმარების, ანუ მოხმარების მხრივ არის ყოველთვის შეფასებაში, ანუ პრინციპში პირველი სართული, მეორე სართული, ესე იგი გვაქვს სისტემაში ორ კონტროლიანი პლუს ემატება ხელნაწერის მომზადება, ანუ სამკონტროლიანი სისტემა გვაქვს. პირველი კონტროლი არის ხელნაწერის მომზადება, მეორე კონტროლი არის პირველი სართული, მეორე კონტროლი არის მეორე სართული. ახლა ტემპერატურის პირველ სართულზე გვექნება იატაკის გათბობა, ინტეგრირებული, ანუ პირველ სართულზე გვექნება იატაკის გათბობა, მეორე სართულზეც გვექნება სექტორული იატაკის გათბობა, ანუ ინდივიდუალური ტემპერატურის მართვის პროცესით. აი ეს კონფლიქტი არის ზუსტად საინტერესო, თუ როგორ უნდა მოვაგვაროთ არსებული ტემპერატურის მაჩვენებელი კონტურების შესაბამისად, ისე რომ ამასობაში პირველ წრეში არ გავიწყდება ხო 70 გრადუსი იქნება მუდმივი მოძრაობაში, იმიტომ რომ შესაბამისად ბოილერში უნდა მივიღოთ ჩვენ 55 გრადუსი წყლის ტემპერატურა. სწორედ ჩვენ ფიზიკა როცა 70 გრადუსი, ან 50-დან 50 გრადუსი ვერ მივიდეთ, ხო? ამიტომაც შეიძლება რომ პირველ კონტურში კონცენტრი არის 70 გრადუსმა. მაგრამ ეგეც უდებრ მეორად კონტურებში პირველი სათულის შემთხვევაში, მეორე სათულის შემთხვევაში არსებული ტემპერატურის მოხმარება აღჭირდება უმეტეს შემთხვევაში, რადგან არის გადამეტებული, ხო? ჭარბია ხა 70 გრადუსიანი პრინციპში სისტემა დაგჭირდებოდა, ეს შემთხვევაში თუ არსებული რადიატორის მოცულობით ისაც ჭირდება ხარჯის დამიხედვით, დავუშვათ 2 მეტრიანის შემთხვევაში იმ 2 მეტრიანს ავიღებთ და შევამციდებთ, დავუშვათ 30, 40, 50 სანტიმეტრი, ნახევარ მეტრიანი, წარმოიდგინეთ 2 მეტრიანის ნაცვლად ჩავსვათ 50 სანტიმეტრიანს, ანუ ნახევარ მეტრიანს. როცა არსებული ფართისთვის შეუსაბამოა იქნება რადიატორების სიმძლავრეები, მაშინ დაგჭირდება, როცა არის დაბალ ტემპერატურიანი სისტემა 40-45 გრადუსზე გათვლილი და ამასობაში მოცულობით რადიატორს ჩვენ შევამცირებთ, აი მაშინ დაგჭირდება კრიტიკული ტემპერატურა 70 გრადუსი. თქვენ წარმოიდგინეთ, ამ ხელა ხარჯი იქნება არსებული სისტემას, ხო 70 გრადუსზე მომუშავე მუდმივად სისტემა. ამიტომ ეს კონფლიქტის მოგვარება იყო საერთოდ აი მიზანი ჩემი, საერთო მიმართულება ეს გამოწვევა და ამ გამოწვევას პრინციპში გადაწყვეტა არის ასე ვთქვათ 2-2 ხარა, გამიზნებული, გამიჯნული მიმართულება, იდეალური გადაწყვეტილება. აი ნახეთ ახლა რა ინტეგრირებით მოხდება არსებული ეგრეთ წოდებული ნიუანსების კონფლიქტის ერთი მეორეს და შესაბამისად გადაწყვეტა. ანუ პირველ კონტურში გამავალი ტემპერატურა 70 გრადუსი მოტრიალა ეგრეთ წოდებული პირველად კონტურში, როცა ამასობაში მითუმეტეს როცა პირველი კონტური არის გათიშული, ეგრეთ წოდებული წყლის მოხმარება და ეს შენ ამ შემთხვევაში დავიწყოთ ახლა სტარტაპი, იმიტომ რომ პირველი კონტური როცა არის გათიშული, ამიტომ მაშინ ხდება სისტემის ანუ ჩართვა სისტემურად, პირველი ნასოსის ეგრეთ წოდებული პირველი მეორე კონტურისაც და მესამე კონტურისაც, იმიტომ რომ წყლის მოხმარება იქნება გამიჯნული, იმიტომ რომ ეს იქნება პრიორიტეტული. ეს ნიშნავს იმას, რომ არსებული ნასოსი როცა ჩაერთვება და წყლის მომზადება გვაქვს პრიორიტეტული, ეს ნასოსი არსებული პირველი სათურის და მეორე სათურის პრიორიტეტი ზუსტად ამას ნიშნავს, რომ იქნება სისტემურად დაწყობილი ისე, რომ არსებული ორივე ნასოსი გაითიშება. მაგრამ ამასობაში ხოსხოს რომ არ გავიწყდება 20 წუთში, 20 წუთ არ დაჭირდება, იმიტომ რომ შესაბამისად 20 წუთ დაჭირდება, თქვენად ასე ვთქვათ ნულზე დასულ ბოილერს. ნულზე დასული ბოილერი ამასობაში უმეტეს შემთხვევაში რას უძლებს ექნება, ამიტომ შესაბამისად მითუმეტეს 70 გრადუსით გრადაციით უცებ ანუ 5-6 წუთის აღარ დაჭირდება თქვენად შევსების და თქვენად გაყვანა იმ პროცესში, რასაც ქვია მუშა რეჟიმი, ანუ ადამიანს რომ უკან სარგავსის გაჩერებული იქნება ბოილერი. ბოილერი გაჩერებული იქნება და მითითებას მისცემს არსებულ საციკულაციო ნასოს ეგრეთ წოდებული თერმოსტატი გამოტანილი ბოილერის, რომელიც მოხსნის მითითებას შუტირება ქვია ამას არსებულ სისტემას, ჩაერთვება არსებული ნასოსი, ითიშება ორივე ნასოსი. ავიდა ტემპერატურის მაჩვენებელი, ისაც გვინდა ჩვენ არსებულ ბოილერში 50-55 გრადუსი, გაითიშა არსებული საციკულაციო ნასოსი, ჩაერთო არსებული ორივე საციკულაციო ნასოსი. ეს ზამთრის პერიოდში, რა თქმა უნდა, ზამთრის ზაფხულის პერიოდში ის რა თქმა უნდა სისტემა გათიშულია, არსებული საციკულაციო ნასოსების ეგრეთ წოდებული ბლოკ პრობლემი, რომ მართვადი ბლოკიდან იქნება გათიშული, არსებული მეტელებიდან ნაკეთები. ანუ ეს კონტურები არ ემუშავებს თავად, ეს გვექნება ცხელეწყლის მომზადება, იმიტომ რომ ხა ზაფხულში ეგეც არ იწყება, ხო, ფიზიკა პრინციპში და თუ კი დაგჭირდა დაბალ ტემპერატურაზე შეგვიძლია გამიჯნოთ და ზუსტად ამიტომაა საინტერესო არსებული იატაკის გათბობა, იმიტომ რომ პირველი სართული არის ნახევრად ცოკოლში, ნახევრად ცოკოლში დანაკარგები იმდენად კრიტიკული არის, ამიტომ იატაკის გათბობა არსებული ფართისთვის არის იდეალური. იყოფა ტემპერატურის მიუახედავად ახლა ნელა იმას, რასაც ქვია პრინციპში არსებული პრინციპიალური
ეგეთწოდებული მიმართულება და რის მიხედვითაც იქნება აწყობილი არსებული სისტემა კონფლიქტის მოგვარება არსებულ მიმავალ კონტურზევე არის უკვე გამიჯნული, იმიტომ რომ აქ იქნება ჩაყენებული ეგეთწოდებული სასმელიანი თერმოსტატიკული შემრევი ეგეთწოდებული კლაპანი, რომელთაც ჩვენ მივცეთ გადასია 60 გრადუს. 60 გრადუსიანი სისტემის მიწოდება ეს არის სტანდარტული, სანატური მოთხოვნილება, იმიტომ რომ 60 გრადუსიანი ჩვენ უჭირდება, იმიტომ რომ კომბინირებული სისტემა ნამასობაში გვექნება დაუშვა პირველი სათულის შემთხვევაში 2 ცალი რადიატორი და 2 ცალი ეგეთწოდებული საშრობი. საშრობების პრიორიტეტი საოცრებელი არის, იმიტომ რომ მიტომეთეს სოკურში არის, საფხურის პირობებში თქვენ წარმოიდგენ სისტემა და საოცრებელი მოთხოვნილება არსებული საციკულაციო, არსებული რეციკულაციის თუმოთი იყოს მიმართულება ეგეთწოდებულ საშრობებზე, იმიტომ რომ ახლა ფიზიკა არის რომ ხო გამოვედით სველი ეგეთწოდებული არა გვაქვს სველი პესახოცი ჩამოკიდებს საშრობებზე გაშრობა. ხო, ამასობაში არის ცოკურში მითუმეტეს არის უკვე სიგრილე შესაბამისი, მაგრამ ვანაში არის ყოველთვის ის კომფორტი და დაშვებული არის ის კომფორტი, რომ უნდა იყოს ვანა, იმიტომ რომ ადამიანი კომფორტულად უნდა შევიდეს და მიიღოს შხაპი. იყოს სიამოვნება ისე, როგორც საჭირო და არა ის უცებ გამოიქცეს იქიდან. ამიტომ არსებული პირველ კონტურში და მეორე კონტურში იგივე პარალელურად იქნება შუტირებით, ასე ვთქვათ, პრინციპში არსებული პროცესის გამოტანა მეორე სართულზე. შეზავება, გაზავება ეგეთწოდებული უკვე სტარტიდან სასმელიანი თერმოსტატიკული ეკლაპამიდან, რომელზეც იქნება უკვე შემრევი კვანში დაყენებული 60 გრადუსი, ანუ 60 გრადუსი მიწოდება ეგეთწოდებული ნიშნულიდან, რომ მიიღეს სამსუნიანი თერმოსტატიკული კლაპანი ნიშნულს ეგეთწოდებულ უკუსვაზე, ანუ აბრატკაზე 59 გრადუს იკეტება და ტრიგერებს პირველ წრეში. მაგრამ მიმავალ სისტემაში ახლა რადიატორებზე თუ არ გჭირდება 60 გრადუსი და უმეტეს შემთხვევაში არ დაგჭირდება რადიატორების შემთხვევაში, ეს არსებული კონფლიქტი სულაც უნდა განისაზღვროს, რომ მოგვარდება იმით, რომ ეგეთქმა დაყენებული ეგეთწოდებული უკვე უშუალოდ თერმოსტატიკული კლაპანი რადიატორების მიწოდებაზე, რადიატორების მიწოდებაზე წამოაგებათ, რომ 60 გრადუსი რადიატორებში შევამოგებ თერმოსტატიკური კლაპანი, რომ აღიქვამს სიცივში, რომ აქ აღარ გჭირდება მე ტემპერატურა და მივიღებს ნიშნულს 23 გრადუს, გაითიშება თერმოსტატიკური კლაპანი რადიატორზე, გაითიშება მეორე რადიატორზე თერმოსტატიკური კლაპანი, გაითიშება რა დაკეტას ეგეთწოდებულ რადიატორს, რადიატორის ხარჯი უკვე იქნება ფიქსირებადი, ტემპერატურა სალამად ჩამოვა ქვემოთ, არ გაიხსნება ეს პორცია-პორციები სხვადასხვაგვარად, რავის არ გეგონოთ, მე გეგონოთ თერმოსტატიკური კლაპანი მუშაობს, ანუ ტერმინოლოგია არის მაპატიეთ ხლაპოკ, ანუ დარწმით, არა ის უშუალოდ დარასოდეს არა, მე თუ შემეკითხებით იდეალურად, ანუ ფიქსირებადი ტემპერატურა თუ არის მუდმივი დაუშვა 60 არის და 60 იქნება მუდმივად, ამ შემთხვევაში თუ არის დაკეტილი მთლიანად, თუ არა პინაპი პროპორციული არის ის პროპორციულად, ანუ პინაპი მთლიანად იმ სიტყვის მიშენ, თუ ტემპერატურის ცვალებადობა არის დროის და მიხედვით, ხო ტემპერატურა რა ფიქსირებადია ხა 23 არის კი ბატონო დააფიქსირა თერმოსტატიკურმა კლაპანმა, ავიღეთ აღიქვა 23 გრადუსი, მაგრამ ისიკლებს და იდრო გაიხსნა ისი პოზიცია მიაწოდა გახარჟა დანაკარგების და მიხედვით კაკები შესაბამისობაში არის, როგორც გასავლენ საწყის ეტაპიდანვე, ეს მომენტის შემთხვევაში რადიატორები იქნება დაკეტილი, ანუ მიეწოდა პორცია გაითიშა, მიეწოდა პორცია გაითიშა. ამით მოაგვარა ჩვენის კონფლიქტი, რომ 60 გრადუსიანი შესვლა პრინციპში სისტემაში იქნება აღმოფხვა, იმიტომ რომ თერმოსტატიკური კლაპანი ამ კონფლიქტს მოგივარებს. მეორე რაც არის, ანუ მიმავალი 60 გრადუსიანი სისტემიდან სამსუნიანი არის საწყის ეტაპზე გამოყენებული, ეგეთწოდებული გაყოფა, ხო, ეგეთწოდებული სამკაპებიდან არის ერთი კონტური, ანუ პირველად ეს მთლიანი კონტურში არის კიდევ მთლიანი კონტური არის გაყოფილი ორი მხარე, ხო, ერთი რადიატორი, ორი რადიატორი, ორი ცალი ეგეთწოდებული საშრობი და იატაკის გათბობა 4 სექტორიანი. აქაც მიწოდება, ანუ პინაპირი მიწოდება და აქ უკვე სამსუნიანის გამოყენებას აღარა საჭირო, გვექნება ეგეთწოდებული ორსულიანი თერმოსტატიკური კლაპანის გამოყენება, მიეწოდა 60 გრადუსი, მაგრამ გვაქვს დაყენებული ნიშნული 45 გრადუსი, ანუ ნიშნავს იმას, რომ ეგეთწოდებული აბრატკაზე ნიშნული მივიღეთ 45 გრადუსით, დაიკეტა თერმოსტატიკური კლაპანი და მიწოდება შეწყდა იმ მომენტამდე სალამ არსებულ სექტორებში. ეს კლაპანის გაღება არის ინდივიდუალური, ხო, 4 კონტური გვექნება იატაკის გათბობაში, ყოველ სექტორს ექნება თავისი ოთახის თერმოსტატი, მექანიკური თერმოსტატი, რომელზეც იქნება მითითებული ინდივიდუალურად ადამიანს ზოგს ნაუშა 18-19 20 გრადუსამდე არის მოყვარულები, ზოგი შეიძლება 22-23, 24 და ასე შემდეგ. არსებულ სისტემას ექნება ის რესურსი, რომ ადამიანი ინდივიდუალურად მიუთითოს არსებულ ოთახში, საძინებელში იქნება, კუხანში იქნება, კუხნის სექტორში იქნება თერმოსტატი, საძინებელში იქნება თერმოსტატი. მიუთითოს ინდივიდუალურად ტემპერატურა და იმ ტემპერატურის მიუთითების შემთხვევაში იკეტება ეგეთწოდებული თავაკებზე იქნება დაყენებული კოლექტორზე, ეგეთწოდებული კოლექტორზე თერმოსტატი, აქ უკვე თერმოსტატიკული არა, აქ ეგეთწოდებული ჩამკეტი კლაპანი. არსებული თერმოსტატიდან მიიღო
იმპულსი, იმპულსი დაიკეტა კონტური და თუ არის დაუშვათ ერთი კონტური, ერთი ნიშნული დაიკეტა, სამი მუშაობს, ხო? იქაც პრინციპში ავიდა 23 გრადუსზე დამოწმებაში, 4-ი ისო დაიკეტება, ეს ნიშნულები იქნება შენარჩუნებული, მაგრამ სამ პრინციპში აი აბრატკიდან არ მიიღოს თერმოსტატიკული გაცოდებული კლაპანი იმ ნიშნულს, რომ 45 გრადუსი შემოწნა, გაიხსნება. გაიხსნება კიდე მიალწვის პორციას, უცებოდეს აბრატკაზე ინერციულად ხდება, იმიტომ რომ არსებული სისტემის და შესაბამისობაში უნდა იყოს არსებული საცირკულაციო რესურსის ხარჯები და ზუსტად ასე გვაქვს შერჩეული არსებული საცირკულაციო ტუმბოები თან ამასობაში ორთვის დაიმასოთ ერთი კიდე პატისანო უფრო დამკვეთრსაც არა ეს რიხებათ ეგრეთ წოდებული არა პროფესიონალი დაიმასოთ პრინციპში როცა ხარ მიმართებაში ყოველ სისტემის და სისტემებს აწყობთ და მე თუმეტეს ასე სერიოზული სისტემა კომბინირებული სისტემა სუყურა სისტემა არის საერთოდ გათვალისწინებული სისტემაში არ არსებობს ადვილი სისტემა ეს რაღაცა ზოგადი ტერმინოლოგია უნდა იცოდეთ ის რომ ერთი მიმართულება არის ის აუცილებელი რასაც უნდა ვიცოდეთ მიმართულება თერმოსტატიკა მე თუმეტეს თანამედროვე წყობაში ეს არის აუცილებელი ხო და ამის ცოდნა ამორიცხული აი არსებული მომენტის ამის დასტური არის იმიტომ რომ არსებული დასტური და როცა არის თერმოსტატიკული ეგრეთ წოდებული კლაპაზე უკვე მჟავობა ეს არის ეგრეთ წოდებული პორციები არასოდეს არ ხდება მე თუმეტეს როცა არის ფიქსირებადი ნიშნული მასზე დაყენებული ლაბრატკაზე აიქვას 45 გრადუსი ის არ იქნება პორცია პორციები გახსნის პროცესი იქნება ანუ გაიხსნა აიქვა ტემპერატურა გაიხსნა მიეწოდა პორცია დაიკეტა აიხსნა მიეწოდა პორცია დაიკეტა აიხსნა მიეწოდა პორცია დაიკეტა და ასე შემდეგ არ იქნება არასოდეს ბესოგუნია დაუშვათ ახლა 60 გრადუსს დავაყენოთ 60 გრადუსი არა იმიტომ რომ არსებული ტემპერატურის მაჩვენებელი 45 60 გრადუსიდან მიმავალზე ნიშნულს უცებ აიღებს ეგრეთ წოდებული ლაბრატკიდან და დაიკეტება და რომ დაიკეტება იმას იმის საშუალება აღარ იქნება რომ გადამეტებული ტემპერატურა მიწეს იატაკის გათბობას რადგანაც იატაკის გათბობის მიწედობის კვანში ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება და სტანდარტი არის 45 მაქსიმუმ 50 გრადუსის მიწოდება მეტი არ შეიძლება არ საჭიროებს და იმიტომ რომ იატაკის გათბობა არის ინერციული იმის მუშა რეჟიმზე გასვლის შემდეგ ის არის ძალიან ინერციული და ინარჩუნებს ტემპერატურას და ამიტომაც არის და მითუმეტეს არსებული სისტემისთვის ცოკოლში არსებული ყოფნის სექტორების შესაბამისად იმიტომ იქნება ეკონომიკური თვალსაზრისით ყველაზე მიღებული მიხვდით ხო ანუ არსებული კონფლიქტი მოგვარდა აი შესაბამისად ისე ასე ვთქვათ ერთი მეორის შესაბამისად არის არსებული თერმოსტატიკული კლაპანი სამსრიანი ოღონდ შემოსრული კვანში და იატაკის გათბობის კვანში მიღებული ორსრიანი ეგრეთწოდებული არ შეიძლება პრინციპში სამსრიანის დაყენებას მაგრამ იმას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს იმიტომ რომ მაინც უნდა დაატრიოს და მაინც უნდა წაიღოს უკან ამიტომ მიწოდების შემთხვევაში მიიღო პორცია დაიკეტა აღიქვა 45 გრადუსი ეგრეთწოდებული ლაბრატკაზე ის ტემპერატურას ნიშნული არ ჩამოაქვეყნო, სამ გაცემა არ მოხდება, ხო? აფერი არის რომ მიგობრობა. ფიზიკა არ იცნობა. ქვემოთა ნიშნული და მიიღო და მიიღებს ამ ნიშნულს, იმიტომ რომ ცივდება იატაკის გათბობა, გაჩერდა პორციით, ის პორცია პორციებით იმუშავებს, ისე რომ არ იქნება ის ნიშნული არ გიგონოს სიკვდილში, იქნება ეს ტემპერატურის ადგილწოდებული ეს კაჩაობა, იმიტომ რომ მიიღო, გაცივდა, გაცხელდა, ეს აი ეს ისეთი მიმართულება არის ყოველდღიურად დაუშვებელი. ამიტომ ასებული პროცესი აგვარებს ეგრეთწოდებული თერმოსტატიკური ორსრიანი კლაპანი. არის სამსრიანი, არის ორსრიანი, რა ასებულ შემთხვევაში გჭირდება ორსრიანი. კონფლიქტი მოგვარებული, აიმიტომ რომ 60 გრადუსიანი შეზავებული უკვე 70 გრადუსიანი და 70-75 გრადუსიანი შემთხვევაში, იმიტომ რომ აქ უმეტე შემთხვევაში 70 ქვაბის რესურსი არის 75 გრადუსის დაჭირდება ზამთრის პერიოდში. იმიტომ რომ შესაბამისად ახლა ადამიანს მისვლში და ევროპისტურ მოთხოვთ, ხო, არსებული ფართი იქნება კიდევ ორჯერ გასაზრდა, როგორც სასრული მიმართულების, სასრული მიმართულების ადამიანს ვერ ეთქვი იმას და ფიქსირებად ეგრეთ წოდებულ რისკს ვერ დაუყრემ და ვერ ეთქვი რომ გინათურა პირველ სექტორში გამოიყენა 50 ლიტრა შენ. ევროსექტორში 50 ლიტრა უნდა გამოიყენა დღეში და ასე შემდეგ, ნუ ეს რაღაცა ასეთი უხეში მაგალითი მოიყვანა. ამიტომ ეს უნდა იყოს ყოველთვის მიმართებაში, მიმართებული სისტემის შესაბამისად, ისე რომ ყველაფერი ხორციელდებოდეს დეფიციტის გარეშე. სამსრიანი კლაპანი კონფლიქტის მოგვარება 75 გრადუსი შეზავებული უკვე მოვიდა სისტემურად წავა 60 გრადუსზე მეტი მიეწოდება, იმიტომ რომ არსებული სისტემა იქნება დაბალ ტემპერატურიანი, მიეწოდა ტემპერატურა აღიქვა არსებულ სექტორებში, თერმოსტატიკური კლაპანების შესაბამისად ხარჯზე დაიკეტა არსებული რადიატორები, აღიქვა ტემპერატურა ჩაირთვა. იგივენაირად სუშილთან ერთად იქნება პრინციპში ნეიტრალური ეგრეთწოდებული სუშილკები. სუშილკებზე მიწოდებაზე ანუ იმიტომ იქნება ინტეგრირებული ახას ამას იხილავთ პრინციპში რომ საერთოდ მიღებული არის სისტემურად რომ როცა არსებული ნასოსი საცირკულაციო ნასოსი ანუ სისტემაში მომუშავე ნასოსის შემთხვევაში არ უნდა იკეტებოდეს კლაპანი ისე რომ ეგრეთწოდებული სტოპორში მოხდეს ნასოსი ამიტომ არც იქნება აი ეგრეთწოდებული ინტეგრირება სუშილკების გავაკეთეთ იმიტომ რომ ტემპერატურის მართვის პროცესი იქნება ახას თერმოსტატიკული ახას თერმოსტატიკული იმიტომ რომ არსებული სივრცეებში სუნი საშუალებები სადაა ხო დაყენებული მიხვდით ხო საშუალებები დაყენებული არის ეგრეთწოდებული
სვერცეთილზე. სვერცეთილზე ის იატაკის გათბობა იქნება ფიქსირებადი, თერმოსადგურგაბანი დაიკეტება, ეგეც წოდებულ სუშიკაზე, ვაპატიო საშუალოზე დააგექოს ტემპერატურას დაიკეტება, ეხლა იქნება ეს მომუშავე პროცესი, რომ ტემპერატურა დავარდა, ადამიანის შხაპს იქნება ტემპერატურა ისედაც საკმარისი არის და უმეტეს შემთხვევაში იქნება დაკეტილი. აკაზე მეტუმეტო შოცა არის იატაკის გათბობა. ჩვენ რა არის მიმართულება და თერმოსადგური, ხო? თერმოსადგური მიმართულება ეს საოცრებელია, იმიტომ რომ თერმოსადგური ეს არის ინდივიდუალური, როცა გვაქვს სექტორი, არ ვიცით ხო, პირველ სექტორში არის 23 გრადუსი და უშუალოდ მეორე სექტორში უნდა ადამიანს 18 გრადუსი. მესამე სექტორში უნდა 18 გრადუსი, მეოთხე სექტორში უნდა 15 გრადუსი და ასე შემდეგ. არ უნდა ადამიანს ის ეგრეთ წოდებული ჭარბი ტემპერატურა დაუკლებს, იმ სექტორში იქნება 15 გრადუსი, აქ იქნება 19, აქ იქნება 20, აქ იქნება 23 და ასე შემდეგ. გვაქვს ამის რესურსი, იმიტომ რომ 60 გრადუსიანი მიწოდება უნდა ხდებოდეს. 60 გრადუსიანი მიწოდება შესვლის კვანძა და იმიტომ რომ აქედან უკვე ფიქსირებას და აქედან მონაწილეობას იღებს ორსულიანი კაპანი 45 გრადუსით ტრიალი ეგეწოდებული უკვე წრეში მუდმივ მოძრაობაში იქნება ეგეწოდებული საცირკულაციო ნასოსი ტუმბო საცირკულაციო ნასოსურად კი ბატონო ნასოსი სიხშიური ამასაც იხილავ თქვენ სისტემოთ ამ პირველ წრეში იქნება უკვე ფიქსირებადი იმიტომ რომ ბოილერი ასაჭიროებს ეგეწოდებული სიხშიურის იმიტომ რომ აქ არასოდეს არ იცვლება ეგეწოდებული ხარჯი იმიტომ რომ ფიქსირებადია ხო არაფერი არ იცვლება ამიტომ ფიქსირებადი არის ამიტომ არსებული ტუმბო იქნება აი გამიჯეთ ხო 15 40 ანუ 15 დიამეტრების შენსორი ბოილერის ეს საკმარისი არის და 40 ეს არის 14-იანი ეგეწოდებული ნაპორით 25-60-ზე იქნება მეორე ანუ პირველი სართულის 25-60-ზე სიხშირული და 25-60 იქნება მეორე სართულისაც. ეს არსებული ეგრეთწოდებული ტუმბოები არის ფიქსირებადი ხარჯით, ერთის და მეორე, ამიტომ 2.5 ხო, 28 კილოვატიანი შემთხვევაში 2.5-ის არა 2.5-ის მაქსიმუმს 2 კუბის შემთხვევაში, 2 კუბის ზემოთ შემთხვევაში მეგობრო, რომ ნახეთ ახლა ხდება, წეღანას გავმართე პრინციპში 1.5 მეტრა კუბი ხო? რაც შეგვიძლია არსებული საცირკულაციო ტუმბო, თემით 28 კილოვატიანსაც აქაა პრინციპში 4 მეტრიანი ნასოს. მეტი რა თქვენ წარმოიდგინეთ 15 40-ზე. 4 მეტრიანი მეც რომ გამოვარტოთ 1.5 2 მაქსიმალური 2.2 მეტრა კუბი. ხარჯი ზუსტად ეს პრინციპში სისტემას ასაჭირდება ამას შედება 1 მეტრა კუბი 1.2 არის უფრო დატვირთული სისტემა პირველი მეორე სართულის უფრო სწორად აქ გვჭირდება 0.8 ანუ პირველ სისტემაში პირველ სართულზე გვჭირდება 0.8 მეტრა კუბი და ეს ზუსტად პრინციპში ის დარჩენილი 1.2 მეტრა კუბი ხარჯით ფიქსირებადი ამასობაში 1.2 წარჭდება არსებულ სისტემას 1.1-თან მიახლოებული. ეს იქნება ნიშნული, ანუ მაქსიმალური იქნება 1.1. 0.8 ამასობაში ხარჯები მივხვდით ხო? აღარ გავიწლებათ ხო თერმოსადგური კაპრანის დაკეტვის შემთხვევაში, აქ უკვე ის ხარჯი არის შეზღუდული. აქაც. მაგრამ ამასობაში თერმოსადგური სისტემა ითვლება თერმოსადგური კაპრანის მთლიანი გასაღების შემთხვევაში. იგი იქნება იატაკის გათბობის კონტურებში, სანამ მთლიან ფიქსირებადი ხარჯი არის 0.8 კუბი. 0.8 კუბი საათი იმისთვის პრინციპში არსებულმა სისტემამ მოხდეს ის სიმძლავრე, რაც ჭირდება არსებულ სისტემას ფართის და მიხედვით, დანაკარგების მიხედვით, ეს არის ყოველწინადი პროპორციული. მეორე სართულს 1.1 მეტრა კუბი, იმიტომ რომ ის უფრო მრავალშტოიანი იქნება, იმიტომ რომ არსებული სიცე მოითხოვს, აქაც იქნება სექტორული იატაკის გათბობები და რადიატორები და ეგრეთწოდებული საშუალებები. ორი სვერცეთილი იქნება მეორე სართულზე. რადიატორების რაოდენობა შეზღუდული იქნება, იმიტომ რომ ახალ უბნო შემთხვევაში უკვე იქნება ინტეგრირებული იატაკის გათბობა. ცხელწყლის მომზადება იქნება უნივერსალური ან საერთო სისტემისთვის. ანუ ცხელწყლის მომზადების კომპლექტი უკვე ისედაც მოგვარებულია, იმიტომ რომ ცხელწყლის მიწოდება არის ინდივიდუალური, ნიშნავს იმას, რომ ადამიანი ცხელწყალს არ გახსნის, ის არის ყოველთვის მომზადებაში. ეწოდ ეგრეთწოდებული პირველი სართული და მეორე სართული იქნება ყოველთვის გამიჯნული, იმიტომ რომ ის არის ნეიტრალური, ის არის ნეიტრალური ზონა. აღჭდება, როდის აღჭდება, აღჭდება ზაფხულის რეჟიმში, დაიკეტა ერთი, დაიკეტა მეორე სართულის, ცხელწყლის მიწოდება არ იცვლება, გაითიშა არსებული ტუმბო, გაითიშა არსებული ნიშო, ტუმბო, ეგრეთწოდებული ბლოკი, მართვის ბლოკი და ამიტომაც პრინციპში არის ნიშნული და მითითებული მასო პირველი ტუმბო, პირველი წრის ტუმბო შესაბამისობაში მეორე და მესამე საცირკულაციო ტუმბოს შესაბამისად. იმიტომ რომ პირველი წრე იქნება ნეიტრალური, პირველი კონტური ესეც ნეიტრალური შეიძლება ჩაითვალოს, იმიტომ რომ სამუშაოს აგვავიწყდება, ხო? კიდევ დაერჯერ გავიმეორებ, რომ პირველი ტუმბო ეგეწოდებული ცხელწყლის მოზადების ტუმბო როცა იქნება, არსებული პრიორიტეტი ნიშნავს იმას, რომ არსებული მეორე პირველი სართულის და მეორე სართულის ტუმბოები ითიშება. დიდი არაფერი არ ხდება, იმიტომ რომ ამ დროის მონაკვეთში პრინციპში ის უცებაცხელებს წყალს, ითიშება ტუმბოები, ირთვება ისევ ეს ტუმბოები. არსებულ ცოკოლში მით უმეტეს არ იქნება ის, რომ ტემპერატურის ხოლობა იქნება კრიტიკული, იმიტომ რომ ის პროინერცი
ცუმი არის და შენარჩუნება ექნება კაი, ფიზიკა არის უბა, ხო, იქ დანაკლებები არის, ნაკლები რა, იმიტომ ცოკოლში არის, ასებული ფარტი და იმიტომ. ასებული მეორე სათავში წაიქნება ეს აღარ ექნება, იმიტომ რომ შესაბამისად დანაკლებები ექნებარება ნორმებს. არ გვაიცნობა რომ კიდევ ექნება დამატებით ეგრეთ წოდებული საფართოებელი აუზი, კი ბატონო არის ქვავს თავის 9 ეგრეთ წოდებული 8-9 ლიტრიანი 22 კილოვატიანი შემთხვევაში. აქვს დაემატება 20 ლიტრამდე ამ საფართოებელი აუზის ნიშნული ეს გათბობის სისტემისთვის, იმიტომ რომ მეორე სათავზე კიდე განიხილება ეს სიტუაცია, რომ ჩაემატება ეგ რადიატორების რაოდენობა, ეგრეთ იქნება წინ განსაზღვრული და არსებული ბოილერის შემთხვევაში მოხმარების, ხო, მოსახურების შემთხვევაში საფართოებელი აუზი ახაც არ გავიწყდება. მოცულობის და შესაბამისად 20 ლიტრიანი ერთი, ну, ასე ვთქვათ, უხეშად დათვლის შემთხვევაში 200 ლიტრი შემთხვევაში 20 ლიტრიანი შესვლაში აუცილებლად ეგრეთ წოდებული უკუსარქველი, იმიტომ რომ გადახართვა არ უნდა მოხდეს სისტემური, შემსვლელში უნდა იყოს ის მიწოდების პირობა, ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება, შევიდა და გაჩერდა. ეგრეთ წოდებული უკუსარქველი, რომ ცხელი წყლის გადახართვა არ მოხდეს და სისტემაში არ წაიღოს, ან ეგრეთ წოდებული უნიტაზის ბაჩოში თბილის წყალი არ წამოგიღოს. ზამთარში ეს კაი პროცესია, ანუ ზაფხულში მეგონი დედაც არაფერი არ იქნება, ასე ვთქვათ, პრინციპში ცხელი წყლის ამოსვლა ეგრეთ წოდებული უნიტაზში. ასეთი არის მეგობრებო არსებული პროექტი, იხილავთ უკვე ეგრეთ წოდებულ პროექტს, არსებული დაფიდან უკვე გადატანილს ორშაბათიდან ვიწყებთ ამ არსებულ პროექტის განხორციელებას და არის კიდე ფიქრებში მაგ წინასწარ გაუბივარდა, იქნება სიურპრიზი ის, რომ არსებული სისტემური სისტემის ინტეგრირება სისტემაში მოხდება ინტეგრირება ეგრეთ წოდებული სპილენზის და ამასაც იხილავთ უკვე ასე თქვა პრინციპში და ძალიან ბევრი უკვე მთხოვენ უკვე პრინციპში ნაივო ანუ გვაჩვენეთ რანაირად ხორციელდება სპილენზის თანამედროვე სისტემებში სპილენზის გამოყენება. ეს ზოგჯერ 2-4-ია, ამასაც იხილავთ და არის კი ბატონო მიმართულება და მე მგონი უფრო 99% იქნება ეგრეთ წოდებული პიურადი წრე სპილენზის დაწყობილი და სპილენზზე მიმავალი, ანუ უკვე მეორე წრეში უკვე იქნება მეტალპლასტიკადი გამოყენებული ეგრეთ წოდებული პექსმილები. პექსალომინი პექსმილები, რომელიც შემცველობა აუცილებელია, იმიტომ რომ დიფუზია არ მოხდეს აღარის, არ გავიწყდება, ხო? უნდა იყოს ის იმშვით დაცული აუცილებლად. ასეთი არის ასი, ასეთი არის მიმართულება და ყოველთვის უნდა გააზრებული კონდეს. ასეთი იყო დღევანდელი პოსტის მიმართულება, დღევანდელი პოსტის დანიშნულებაც ეს, რომ გაიაზრეთ საინტერესო სისტემები საწყის ეტაპიდან დაფაზე და არსებული გააზრების შემდეგ განვითარებული და მიმართება ისაც იქნება უკვე იდეალური ჩამოყალიბებული პროექტი, ამის გადატანა მოხდეს უკვე განხორციელდეს ეგრეთ წოდებულ ობიექტზე. კეთილი და პატიოსანი მომავალ შეხვედრამდე. არსებულ პროექტს კიდევ ერთხელ დაჯერ მეორე ფორშაბათიდან უკვე ვიწყებთ და დამთავრების შესაბამისად აუცილებლად იხილავთ.